ყურადღება, ყურადღება. თქვენს წინაშეა ანტიფრიზი. დღეს გავიგებ თუ ვინ გახდება ზამთრის ჩემპიონი. 3-2-1, დაიწყო. თუ არ შეგები პინგვინს ხილვა უკვე შეუკრა პრობლემები და მართლაც ის გამოიტიშ ასპარეს როგორც შანსი ეთიც არ არის საუკეთესო ფორმაში. და დიახისის დამარცხა დაგვრჩა ორი ფინალისტი. სამწუხაროდ სანტაც გაგვეყინა ავტომობილის სამტრის ჩემპიონია. დღევანდელ საღამოს უძღვებოდი მე, ნუგო. თეგეტა მოტორსი გილოცავთ ახალ წელს. შეიძინე თეგეტაში გერმანული ბრენდის დრაივერის ანტიფრიზი და იმგზავრე მშვიდად.